rogoți imaze metat, vidre sambas ritmebia. Ha, Keti, mogisalda, bicheba guerti, Keti pares ashuma shegvaxena zustat is rom zapkhulshi eseti gadamdebia qovltvis samba. Mogisalmebit da upro met gavigem dagegmili festivalis shesakhs, sadats albat kide upro meti dozit, esegi ragatsa gaikutchkneba samba rogoç janri da es gadamdebi ikneba maqureblebistvisats. Mogisalmebit, gamardjoba. Gamardjoba, salami. Ძალიან სასიამოვნო მადლობა თქვენი გადაცემაში რომ ვაჟღერებთ ამ შვენიერ ჰანგებს და გავახმოვანებთ მის შესახებ ინფორმაციას რომ იქნება ძალიან საინტერესო პირველად სამბა ფესტივალი რომელიც ჩვენ დავაარსეთ ნუ ეს ერთგვარი რაღაც შეჯამებასავით არის ანუ ჩემი შემოქმედების რამდენი წელია ქეთი უკვე რაც თქვენ აი ამ ჟანრთან ასოცირდებით 94 წელი იყო პირველად რომ გამოვედი ბიზნეს კლუბში შემდეგ ჯაზ კლუბში 95 წელს და ნუ 28 მომავალ წელს საიუბილეო თარიღი რა იყო რამაც ესე ახლს გადაკვეთა თქვენი გზები საერთოდ? აი მაშინ ხო არავინ არ მღეროდა ეხა ამ ენაზე, ამ ჟანრში. აი რატომ გადაწყვეტა ქეთი ფარესუშოვმა რომ ეს იყო ზუსტად ის მუსიკა, რაც მას უნდა ეღერა? თვითონ ამირჩია თქო სამბავს ვამბობ რა ჩემი მეგობრები იყვნენ დათოლოლაძე, გია მაჭკალაძე რომელიც გააკეთეს ჯაზ კლუბი და დათოლოლაძე პატარები რო ვიყავი ჩვენ სკოლაში მაშინ ვეუბნებოდა რომ აი არ გინდაო სამბები ჩვენ ხართ ყოველ დასვენებაზე აი როგორც დაბადების დღეებზე და ყველგან ეს პატარა კონცერტებს ვაკეთებდით ხოლმე და ზათო უკრავდა საქსაფონზე ეს დათოლოძე იყო ვისიც არის იყო ეს ჯაზ კლუბი დათო აღარ არის ჩვენთან ამ ქვეყანაში დათოლოძე ლაპარაკი არა დათოლოლაძე იყო რომელიც არა ეს იყო ჩემი მეგობარი ჩემი ბავშვის მეგობარი და გააკეთა ჯაზ კლუბი გაგიკეთებო მე შენ ბავშვობის ოსნებასო შეგისრულებო და მაშინ ისეთი утоპია იყო ეს რომ ნუ რაღაცა ვერ წარმოვიდგინე რომ შეგმოდა იყოს ყოფილიყო სიმართლე და მართლაც მოხდა ესე გამოვედით და დაიწყო ესე და უბრალოდ აი ჯაზი სამბა ეს არის ერთმანეთთან ძალიან ახლოს ანუ ერთმანეთის გარეშე იყო მაშინ აი როგორ აუღეთ ალგო ხა ანუ მე ხა ბავშვობიდან ეგეთი წლიდან ვსწავლობ ინგლისურს შემდეგ ფრანგულს და ენები არის ყო ბარიერი არისო ბარიერი და შემდეგ უკვე ბრაზილიურიც ამ სიმღერების გამო დავიწყე სწავლა ორი წელი ვიარე ბრაზილიურზე რომ იმდენი რომ ახლა კითხვა თარგმნა და ოძნა ვლაპარაკე შემიძლია ახლა ძალიან კარგად რომ ინგლისურიც არ ვიცი მაგრამ შემიძლია რაღაცა კომ მუიტუ ბრაზილიე მუიტუ გოშტუ ვოსე მარიკა ჩვენი ლინგვისტი ასე თუ მუნდა კატა კომიგო აი ბევრი ლოცვებიც ვიცი რა ვიცი ბევრი რაღაც ვისწავლე ქავს ხო ესპანური და პორტუგალიური ბრაზილიური, ანუ პორტუგალიური, იტალიური და ფრანგული ერთი არის. თითქმის ხო, რა, ერთი თუ იცი, დანიშნულს გაიგებს. ისე თქვენ შემთხვევაში ის ალბათ ძალიან მნიშვნელოვანი რომ არ უღალატეთ აი იმ პირველ არჩევანს. რა წლები გავიდა, რა არ შეიცვალა და თქვენ მაინც დარჩით. არა, იცი და თვითონ ხალხის მოთხოვნაც არის უ სამბას ითხოვენ, თორე ეხლა მე ისე ბავშვობიდან ყველაფერს ვღეროდი ხომ ვღეროდი როგორც ელჯეროს, როგორც ბიტლს, როგორც ექსონს და ყველაფერს ბავშვობიდან მე ამას ელაფერებს. მაგრამ აი თქვენ ხმას ძალიან უხდება ბოდიში გიორგი უბრალოდ. აი რაღაცა სამბა და მე თქვენ ტემპს ძალიან უხდება. ამირჩია თქო რომ აი თავთავად მოხდა ესე და შემდეგ დედოფალი რომ დამარქვეს სამბების, ნუ ეს მივიღე მიმღებლობა მოდური სიტყვა და მივიღე ეს ყოლა. თუ ხარ ნამყოფი სამბას ქვეყანაში? არა. ესეც წინ კიდევ ბევრი აღმოჩენა. მე აქეთ ჩამომყავს. ბევრი აღმოჩენები გელის სამფასასრის. ვინ ჩამოყავთ ამჯერად თუ ჩამოყავთ ამ სამბის ფესტივალზე, რომელიც 19 აგვისტოს ჩატარდება, ხო? ბათუმში, ბათუმის სახელმწიფო მუსიკალურ ცენტრში. გითხარით, ბათუმში ჩამოყავს ესე იგი ძალიან ძალიან ცნობილი პოპულარული სანდამი არის ესეთი სანდამი and band და ტრაკაციანი ბენდია, ნუ მას აქვს მთელი, რა ვიცი, სოფლიოს მასშტაბით სულ კონცერტებზე დადის, ახლაც თვეში აქვს 16 კონცერტი. როდის ისვენებს ეს კაცი, არ ვიცი. და ანუ და ბრაზილიაში ცნობილია, ძალიან ცნობილი მუსიკოსია და აქაც ძალიან ბევრმა იცის და მე ძალიან მინდა რომ აქ ძალიან ფართოდ, აი როგორ ტანია მარია არავინ არ იცოდა აქ და მაშინ ჩვენ ისეთი პოპულარიზაცია გაუკეთეთ ტანია მარიას, რომ ახლა ყველა ისნობს ტანია მარიას.
Ai stii răgătă mi-ndă am istoricat rău. Dar acum unde e vikneba? Păi la istoric nobili temaz. Ei, nobili tema mevcule. Rău, șeiz levat ca mutte bulat utxari rău. Tu șeiz levat că cum te-ai dat nu ne zălian open hearted irone bari zălian. Uriașe. E o rat cum am dat. Amit cât îmi grele. Mă cum grele. Ai am să cuarel samba. Am tnobil. Te-am văzut. E sări. Cuvel la segmente. Tu știi sări. Doar dacă te samba specifiuri. E sări. Is. Ise tragați. Tu spui. Ise tii muzică. Agromeli. Ai justan. Ați cuvel sări. Poftan. Ați cuvel pe tan. Ați tnobil. Te-am văzut. Că te-am samba și tauise burat. Tauise. Sâmb. Oroie bici. Ați cuvel peri. Cuvel naieri. Cavere bici. Cavere. Mare rogul. Găge. Se bun. Ruar mult. Unda. Cavere. Cavere bici. Cavere. Nișnăs tnobil. Sărtot colțul zic neba care riada momolși upro da upro esaris colțul uri festivali da upro da upro met adam met at moxtebes da axloeba da axloeba auțileba taketiki tuna gavaparto testevre es brazilul ritmebi saoțrat gaus kartul ritmebs visat es arak dafiksirebuli gtkhovt rom da miaquradet იმიტომ რომ ერთი ერთია რა ჩვენი ქართული გინდა ცეკვები აიღეთ რომ აი ნახეთ რა რა რითმია და დანარჩენს დაყოფთ და მოვისმენთ 19 აგვისტოს ძალიან დიდი მადლობა კეთი ფარესა შუმა აგვიხსნა უფრო მეტი იმ ფესტივალის შესახებ რომელიც ბათუმში ამზაფხულ 19 აგვისტოს იგეგმება ასე რომ დაიჭირეთ თადარიგი და ჩასვით დიდი მადლობა თქვენს ტელევიზიას ხარდაჭერისთვის დიდი მადლობა კულტურის სამინისტროს საქართველოს კულტურის აჭარის კულტურის სამინისტროს მერიას ყველას თავრობას ბრაზილიის საელჩოს კულტურის ცენტრს ბიჭებს რომლებიც ერთად ვაკეთებთ ჩვენ ახლა იქ თქვენ მადლობა ასეთ შესანიშნავი საქმეების განხორციელებისთვის და ძალიან მიხარია რომ დაიტაცეთ და იყავით და ჩამოდით გთხოვთ რომ იყოთ ჩვენ თანდა და მოდით ყველა აუცილებლად მულტო ობრიგადა ხო ესე მოდით დიდი მადლობა